ბევრს მეტყოლებს აი ემოციონულობაში ვინ როგორ იქცევა. აი შეგვიძლია დავახასიათოთ ინსტიტუციურად ვინ როგორ იქცევა და ეტყობა ვინმეს რომ თვითონ ფიქრობს ან თვითონ პოზიციაში ხელისუფლებაში აი ხელისუფლებაში თუმცა ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი ინსტიტუცია საპატრიარქო ხო მას ყოველთვის შეუძლია განსხვავებული და საკუთარი პოზიცია გამოხატოს აქაც არის სრული დისტანცირება ამბიდან როგორ ფრთხილობდა დღეს პატრიარქის წარმომადგენელი ალბათ ნახეთ თითოეულ სიტყვას რა ფრთხილად ამბობდა შემთხვევით რაიმე რომ არ ეთქვა ისეთი რაც ვინმე შესაძლო არ მოწონებოდა ხომ რაღაც მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა ყოველ ზორი შთაბეჭდილება დაგჩათ და უფრო უხერხულ მდგომარეობაში ჩადგება ყველა ინსტიტუცია და მათ შორის ჩემი ღრმა უზარმაზარი დიდი პატივისცემისა და სიყვარულისა მაგრამ როგორც ჩანს პატრიარქის ავტორიტეტის საკითხიც დგება უკვე რა კომპიუტერი გაქვთ მოლოდინო პატრიარქს რაღაც სხვა ხონდეს ხო შეიძლება ნიკა გვარამია ითხოვს მასთან შეხვედრას დღეს პირადად მასთან შეხვედრას მოგვიყვით იქნება ნიკა ჩვენს ეთერში და რამდენად მოახერხეს რა მოლოდინ შეიძლება ცოტა ეჭვიც მეპარება მე რომ შეიძლება პატრიარქი რაღაცების აზრზე არ იყოს სრულ იზოლაციაში ამასაც უშვებ თუმცა ძალიან ეჭვი მეპარება რომ ასე ყველაფერი დამალული ქონდეს ახლა პატრიარქს ეს არ წარმოიდგენია მაგრამ რასაც საპატრიარქო შვება რას ელოდება სიკვდილს ელოდება ხალხო მიშას სიკვდილს ველოდებით და მე გაშვენებაში გეგმავთ რაღაცებს თუ როგორ არის ჩვენი საქმე ახლა ყველას ვეუბნები თქვი კიდევ ვიმეორებ არ არის სახუმრო ჩამოსული ეს ადამიანი არ არის მას აქვს პოზიცია დაფიქსირებული რომ ის საქართველოდან წასვლას არ აპირებს ამიტომ თელი რიგი ახლა ჩვენ ვიცით რა როგორი დრამატიზმით ახსოვსია უკვე აგერ უკვე ოჯახის თემა არის ქალბატონი გიულის თემა არის რომლის მიმართ მაქვს უზარმაზარი პატივისცემა ხო აი ყველანი ვართ გამოუვარ მდგომარეობაში ყველანი ამ ქვეყნის მოქალაქე მარტო რო დავრჩებით რო გავჩერდებით სადმე ან სახლში ან სამსახურში ფიქრის თავარი თემა ქვეყანაში შექმნილ ვითარებაზე არ მიშასაკითხი მიშაზე ვფიქრობთ უკვე სულ ყველა მისი მოსისხლეც და მის მოწინააღმდეგე და ისიც კრემლში როზეს თეთრი მეფე ისიც ასევე დარწმუნებული ვარ მუდმივი ინფორმაცია მიდის რა ხდება